მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ მოკლედ შეიძლება ითქვას ვაგრძელებთ დღევანდელ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად 1 საათიანი პაუზის შემდეგ. იმიტომ რომ საკმაოდ ადრე გავხსენით დღეს ჩვენი გადაცემა, მოგეხსენება და პრემიერდა ლაშას და ლაშა რამიშვილის და გელასტურულას ერთობლივი სიმღერა და ჩვეულ დროს პრინციპში ჩვენს ტალღაზე რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად საინტერესო სტუმრებით, ბევრი ახალი სიმღერის პრემიერა და ცოცხალი შესრულებით. ახლა სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის ეგეთ პირველი სტუმარი, მშვენიერი ქალბატონი, მომღერალი ნინო ბაღიაშვილი. მოგესალმები ნინო, მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმები თქვენი რადიოს მსმენელს. სრულიად საქართველოს და არა მარტო საქართველოს მასშტაბით, სრულიად საემიგრანტოს. კი ბატონო, მითხარი მოხარული ვარ თქვენთან სტუმრობით რაღაცა პაუზის შემდეგ. ხო, ეხლა რაღაც პაუზა არ ყოფილა რა ჩვენ საქართველოში ხარ და გამიხარდა რომ აი ემიგრანტების თემაც მოიკითხე, იმიტომ რომ შენც გიწევს ხოლმე გადაადგილება სხვადასხვა ქვეყნებში შენი მეორე საქმიანობიდან გამომდინარე და მართლაც არ დაიდარდო არის ყველგან სადაც საქართველო და ყველგან იქ სადაც ინტერნეტია, მოკლედ ყველანი გვისმენენ და განსაკუთრებით ემიგრანტებს ვეფერები ხოლმე მეც ჩვენ ნი ტალვიდან. სენსიტიური თემაა, იმიტომ რომ ცხოვრების ფაქტორად ნახევარი ემიგრაციაში მოქვს გატარებული. თუ არ ჩავთვლით ესე მიბმულ ერთ წელს ახლა, მაგრამ აი ქართველებს ზოგადად, სადაც საქართველო, სადაც ქართველები არიან, ხო, აი იმ ქართველებს მოვიკითხავ, ვისაც ქართულად, ქართულად ემღერებათ ისევ და ქართულად ეწერებათ. მოკლედ, ყველას დიდი სიყვარულით. გასაგებია. ვისაც ენატრება ჩვენი საქართველო. მოვიკითხოთ ყველა დიდი სიყვარულით, ვინც გვისმენს, ვინც გვიყურებს. და მე მაინტერესებს ახლა რა სიახლეებია შენსკენ. იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, სხვადასხვა საქმიანობას ეკიდები, ასე ვთქვათ. საინტერესო ის არის, რომ შენი საავტორო სიმღერით მოხვედი, ანუ რომლის ავტორი ჩვენ თავად ხარ, რომელსაც ჩვენ ასრულებ და ასევე აი სამოსის თემასაც შევეხოთ. ხო, აი ეს სამოსის თემას რაც შეეხება, მე ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა ეს კერვა, ხატვა და ჩემი თაცუქნილი ხოლმე რაღაც სამოს რა, ასე ვთქვათ, მაგრამ რაც უფრო რაც სიმღერა დაიწყე და ეს ტრადიციული სამოსი ჩემს კლიპებში ძალიან აქტუალობით ესეთი აქტუალური არის და ძალიან ბევრ მსმენელს გაუჩნდა კითხვა, სად ვიკერდი, სად ყიდულობდი და ასე შემდეგ და მაგან განაპირობა ძირითადად ჩემი ფაქტორად ტრადიციული ხაზის გაგრძელება. თანამედროვე, მაგრამ ტრადიციული ხაზია. ეს არის ყაბალახები, არის ჩანთები, არის 19 საუკუნის სამოს ვაკეთება უკვე. და ნუ ეს ყველაფერი რაღაცა ინტერნეტ მაღაზია, კი, ერთი იქნება, ექსკლუზიური მოდელებია, მხოლოდ ერთი ადამიანისთვის, მხოლოდ ერთი ცალი რა, ეს არის ძირითადი ქარგული ქვია ჩემს ასე ვთქვათ, პატარა კომპანიას დავარქმევ ინტერნეტ გვერდია, რომელიც ექსპორტზე გადის და საექსპორტოდ უკვე საკმაოდ კარგად. ბევრი შეკვეთებია და იყიდება. ძალიან კარგი, მე მინდა წარმატებები უსურო. შენ აი ამ სიახლეს ვეღარ ვიტყვი, იმიტომ რომ უკვე ერთი წელია, ხო? კი, ერთი წელია. ამ საქმიანობას ეწევი და ძალიან მიხარია ის, რომ მე რაღაცა კარგად დაიქოქა ეს თემა. მე ის მახარებს, რომ ინტერესი არის ძალიან დიდი, ახალგაზრდებში ძალიან დიდია, ემიგრანტებში, ხო, რა თქმა უნდა, თავისთავად არის, მაგრამ აი უფრო ტრადიციული კუთხით, მარტო ჩოხარო არ არის რა ჩვენი ტრადიციული სამოსი და ნუ მე მომწყოს ლამაზად ჩაცმული ადამიანები, როცა მუსიკოსი ხარ, როცა შენ მსმენელს ლამაზი ფორმით აწვდიემ შენს ასე ვთქვათ ფოტოებს თუ სიმღერის ვერსიას თუ არ ვიცი რა დავარქვა შენს შემოქმედებას, ამას მაინც აფასებს მსმენელი და ის რაღაცა რა ჩვენია ისიც რომ არის კარგება. ხო, რა თქმა უნდა, ყველაფერთანაც კარგია, ხო? კი. კარგი, ახლა სიმღერებს რაც შეეხება, მოდი ვისაუბროთ აი სიახლეებზე, რომელიც მოასწარი, გააკეთე, ჩაწერე. მოკლედ, ეს არის ძალიან დიდი გამოწვევა ჩემთვის. მე ისედაც ლექსებს წერ და ვარ რამდენი ძალიან ბევრი ლექსის ავტორი. თუმცა ეს სიმღერა, ეს სიმღერის სახით, რომ მე ჩემით შემექმნა რა იმე კომპოზიცია, ეს არის პირველი, ანუ პირველია, პირველია ჩემთვის და იმედია მსმენელი რაღაც ესე კრიტიკულად არ შევაფასებს. ტექსტი არის, ტექსტი ეძღვნება ლალი ლაზაშვილს. არის ქალბატონი, რომელიც ემიგრანტია
მიგრანტი ქალბატონია, მოვიკითხავ დიდი სიყვარული. ანუ ის ამ ინტერესებს ეს ლექსი, ცოდი შენ იყო და წერილი და აი ამ ლექს მოარგე უკვე მუსიკა. კი, კი, ანუ ამ ლექს მოარგე მუსიკა, თვითონ ქალბატონი ლალის ფრიდანაც სურვილი გაჩნდა რომ ჩემი ხმა მოეწონა და ჩემ ხმაზე გაკეთებულიყო რაღაცა ეს მუსიკა და ესე აღმოჩნდა რომ მე ვარ ავტორი ამ სიმღერის მუსიკის, ხო და რაღაცა განსხვავებული ჟანრია უფრო ეხლა ჩემ სიმღერებისგან განსხვავებით. გამოწვევა რა საკვირველია და რა თქმა უნდა კომპოზიტორობას ვერ დავიბრალებ, მაგრამ ახალი რაღაცა სიახლე არის რა. არა, კარგია, რატო საავტორო სიმღერა რო გაქვს? მე ხა ბევრი ვიცი, რომ ერთი სიმღერა აქვს თორი და თლიან თავს კომპოზიტორი. ხო, არა, არა, რა ვიცი, შეგიძლია შენ შეიფერო. ინდუს ფერო შეიძლება. არ არის პრობლემა. რომელი ერთი დავიბრალო, არ ვიცი. უბრალოდ თავი ეცი არის. მე ფიქრობ, ხო, თავი აქვს სიამოვნებდეს, გიყვარდეს შენი საქმე. ცუდის მთქმელი ყოველთვის გამოჩნდება, არ უნდა მიაქციო ყურადღება და ყოველთვისიქნებიან ისეთი ადამიანები, ვისაც ეყვარები, ვინც დაგაფასებს და ვისაც ეყვარება შენი შემოქმედება, შენი რეპერტუარი და ის რაღაცა ცუდი მხარე რო არ არსებობდეს, მაშინ აზრი არა აქვს საერთოდ ჩვენს არსებობას, მოღვაწეობას და რაღაცის გაკეთებას. ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ თუმცა აი ნუ მინდა აღნიშნო რომ ცუდი მხარე, აი მე რაც მოღვაწეობა დავიწყე ეს მუსიკალურ სფეროში, აი 1-2 თუ მახსოვს ეს არა, კარგია. ეს დადებითა დაფასება. ვენ და ძალიან მომწონს ეს და მადლობა თითო მათგანს, თითო ჩემს სმენელს და ჩემს სიმღერების სმენელს, რომელმაც შეიყვარა ესე და ითხოვენ აქ. ხო, იცი არა, მე ფიქრობ რომ სმენელი ალბათ უფრო პიროვნულადაც აფასებს ადამიანებს, რომ ეტყობა ადამიანს ყოველთვის ვინ არის, რა არის და მეორე უსმენ უკვე მის სიმღერებს და ეს ზოგადად ბევრმა რომ გაითვალისწინოს, კარგი იქნება. მოდი ახლა ჩვენ ლაივი შევთავაზოთ. კი ბატონო, ამ სიმღერას აღნიშნავრა, ეს არის რუსთაველი ქალბატონის ხსონისადმი მიცნული ქალბატონ ნაირას მეუცხენი, რომელიც სახელობის ბაღიც არსებობს და მან გადავიღეთ კლიპი და მინდა რუსთავე მოვიკითხო დიდი სიყვარულით, თითო რუსთაველი, რომელიც შემიყვარეს ამ სიმღერით გამიცნეს ფაქტიურად და სრულიად საქართველოს, სრულიად ემიგრანტები. და შენ ძალიან გიყვარს რუსთავი, იმიტომ რომ ხშირი შეხება გაქვს რუსთავთან. კი, კი. და მინდა რომ ამ სიმღერით მოვეფერო თითო ჩემს აპარეხარ კიდე. ეს სიმღერა ხო რო დაპრემიერდა ჩვენს ეთერში, თუ არ ვცდები შენ არ იყავი საქართველოში მაგ პერიოდში და საკმაოდ ისეთი მოთხოვნადი სიმღერა იყო. ხო და ახლა ლაივ შესრულება ძალიან კი, ტექსტის და მუსიკის ავტორი ნონა მულაძეა, აღნიშნავ ამასაც და ზაზა გოჩიტაშვილთან არის ეს სიმღერას ჩაწერილი. მოდი კიდევ ერთხელ ვისაუბროთ იმ ახალ სიმღერაზე, დამხატე, ხო? ხო, ესეც სახელწოდება აქვს. მე ვიცი რომ ამ სიმღერაზე შენ კლიპის გადაღება უკვე დაწყებული, ასე რომ მოდი ვისაუბროთ ამაზე. კი ბატონო, ამ სიმღერას ქვია დამხატე და ზოგადად დღევანდელ საზოგადოების აი ეს აგრესია იმდენად ბევრია საზოგადოებაში, რომ აი მინდა რომ გზავნილი იყოს, ასე ვთქვათ, ერთგვარი ჩემი მხრიდან, რომ შეწყდეს ეს აგრესია, ერთმანეთის მიმართ პოზიტიურად ვიყოთ განწყობილები, ზოგადად შინაგანად რაც ვართ ადამიანები, იმას ვხედავ ცხებშიც რა, აი ეს არის ჩემი სათქმელი და გზავნილი ადამიანებისთვის და შევიყვაროთ ერთმანეთი. ყველა ერთნაირები არ ვართ და გვაქვს ყოველას ჩვენ თავისებურებები. ამის გამო არ უნდა დაჩაგროთ და არ უნდა დავაბულინგოთ ერთმანეთი და ამ ნიშნით რაღაც ნიშნებით არ უნდა გავარჩიოთ ერთმანეთი, იმიტომ რომ ღმერთმა როგორებიც გაგვაჩინა, ესეთები ვარ. ჩვენ თავებზე ვიმუშაოთ და გამოვასწოროთ ის რაღაცა. ხო, მეც ესე ვფიქრობ, რომ ჯერ საკუთარ თავს უნდა მიხედო ადამიანმა და შენი პრობლემები შენშივე მოაგვარო და შემდეგ უკვე სხვას. მოკლედ ამ სიმღერას ავტორი ვარ მე, მოკლედ მუსიკალური რაც შეეხება, კომპოზიტორი გამოვაცხადე, იმდენი კომპოზიტორია, იმდენი კარგი ჩემს გარშემო მეგობრები, თუნდაც ნონჩის სახით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიმღერების ავტორი ამ თან და შენ ასრულებ მის სიმღერებს, კი ბატონო. ხო, ამ მაგრამ მაინც რაღაცა ეს გამოწვევა არის და ახალია და სიახლე და მინდა რომ ჩემს სმენელს შევთავაზო, თქვენი რადიოს სმენელს და მინდა რომ თვითონ მათგანმა დააფიქსირონ თავიანთი აზრი, ეს იქნება პოზიტიური თუ ნეგატიური. ასე ჩემი სიმღერების ანუ მუსიკალური კარიერაც ასე დაიწყო, რომ ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა დადებითი თვალსაზრისით ვეწახე, რომ აი სად იყავი აქამდე და რატომ ამ ღეროდი და ამან მომცა ბიძგი, რომ შემდგომ სიმღერები ჩამეწერა და უკვე ალბომი გამოვიდა და უკვე ბევრი სიმღერა დამიგროვდა საკმაოდ ამ სმენელის სიყვარულის გამო რა და ძალიან მინდა ვთქვა ჩემს სმენელსაც რომ შეაფასონ ობიექტურად.
ხო ხო ამ სიმღერის ტექსტის ავტორი არის საბერძნეთში მოღვაწეობს ეს ქალბატონი უსაყვარლესი ძალიან საყვარელი ადამიანია ლალი ლაზაშვილი ადამიანს პიროვნულად როცა იცნობდა გაქვს შეხება უფრო სხვანაირად გიყვარს მისი შემოქმედება მისი ლექსები არის ინგლისურ ენაზეც ნათარგმნი და ნუ მოკლედ ესე წარმატებული ქალბატონია და მინდა დიდი სიყვარულით მოვიკითხო ყველა ემიგრანტი მისი სახელით მოკლედ არანჟირება ეკუთვნის ისევ და ისევ ზაზა კოჩიტაშვილს ჩვენ ზაზას მოკლედ ძალიან ბევრი ის უწევს ხოლმე ჩემთან მაინც როგორც ახლა უკვე კომპოზიტორთან უკვე მოუწია ცოტა ზღანაერი მიგოვი ცოტა მკაცრი იყავი საკუთარ თავის მიმართაც მკაცრი ვარ ზოგადად მაგრამ არა ზაზა ადამიანია მოვიკითხო დიდი სიყვარული და მისივე სტუდიაში ჩაიწერა თავისთავად კარგი და კლიპსაც შეეხება კლიპს ვიღებ კლიპი დავიწყე და ჩემ საყვარელ კახეთში ვიღებ სვიანა რესორტში და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ადგილს ამ თვითონ პერსონალს ესეთი კარგად მიღებისთვის და გამასპინძლებისთვის ისევ ჩემ ლამაზ ცხენებთან ასე ვთქვათ როგორც ეძახიან მომწოს რა ფასები ქონიან ცხენებს საკმაოდ ძალიან ლამაზი ცხენები და ძალიან მიყვარს ზოგადად ცხენებთან ურთიერთობა და ეს მთის ქალობა მაინც სხვა თემა არის რა ეს ხო და მოკლედ ესე იგი კლიპის მალე იქნება. კახეთში გადაიღება, კი, კახეთში ვიღებ, ცისკარა ოგრხილიძე. ოპერატორი და მოვიკითხა მას დიდი სიყვარულით და ყველა იმ ადამიანს, ვინც წვლილი შეიტანა ჩემს შემოქმედებაში, თუნდაც ამ სიმღერის სახით და დიდი სიყვარულით უძღვნი ყველა იმ ადამიანს, ვისაც რატომღაც გონია, რომ რაღაცა ან არ გამოვა, მინდა რომ რაღაცა პოზიტიური გზავნილი იყოს მათთვის ეს რა. რაც ძალიან გულით გვიყვარს და რაც ჩვენში არის, ის მაინც პოულობს ოდესღაც თავის გზას. კი, გეთანხმები. ამ გზასაც მნიშვნელობა რა აქვს და არ ვიცი, ნახოთ ეს მსმენელმა უნდა შეაფასოს როგორი გამოვიდა. კი, თავისთავად მე ძალიან მიხარია რომ ერთ რაღაცა საინტერესო პროექტად შეფუთე სიმღერა, რომელზეც ასევე ვიდეო როგორი ძალიან მალე იქნება, როგორც ჩვენ აღნიშნე. მე მინდა ბევრი წარმატებები გისურვო, ბევრი პოზიტივი გისურვო, როგორც ჩვენ სხვას უსურვებ. გადათ ადამიანები რასაც ხვას უსურვებთ იგივე აუცილებლად ბრუნდება დღეს თუ არა ხვალ ან ორ მაგათ კი ბატონო და თუ კი პოზიტივს გაუშვებთ პოზიტივი მოვა მადლობა რომ მოხვედი ამჯერად ესე იგი მე უნდა მეთქვა რომ კომპოზიტორი ქალი მოვიდა ამის შევწდი შენს გამო ნახოთ როგორ მიიღებს მე წარმატებები მინდა გესურვო და დარწმუნებული როგორც სხვა სიმღერებს მსმენელი ამ სიმღერასაც შეიყვარებს შენი შესრულებით იმედი მაქვს მალე ვიდეო რგოლსაც ვიხილავთ და დაგემშვიდობები საუკეთესო სურვილებით გავაჟღეროთ სიმღერა